საკითხი რომ აბსოლუტურად უნდა მოხდეს კაცრი კაცრი ასე თქვა ამ ტერმინებს რომ ვერ შეძლოს იქ ჭრილების გამოდახვა. დღევანდელი მუშაობა ძალიან გამოყენებული, რადგან დღეს ჩვენ მივიღეთ რეზოლუციის პირველი სახე, მართალია ზოგადი, მაგრამ ჩვენ კიდევ აქვს მრავალ კიდევ მუშაობა, რომელზეც განვითარდება და უფრო გავაძლიერებთ ამ ჩვენ გუნდი ექსპერტთა შეხვედრისთვის საკმაოდ გამოიმზადა და დავწერთ კითხვები წინასწარ თუ რა უნდა გაგვას ექსპერტისთვის და მოვიმზადეთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივიღოთ ექსპერტისგან და გამოვიყენოთ ჩვენ რეზოლუციაში მუხლის შესაძლებლად. ზოგადად ჯგუფს მუშაობით ვარ გაყოფილი. ახალი გარემო იყოს დედათ რამდენადაც ახლა ეს მასიურად ახალგაზრდებთან შეხება კონტაქტი მაინდ წლების შემდეგ გასაგებია. მომწონს ბავშვების აზროვნება, მაინც მომხმარავ სიტყვას, იმიტომ რომ არა იმიტომ რომ თქვა პატარებად მოაჩნია, რომ პიროვნებები არიან, მაგრამ უკვე ჩამოყალიბებული სასრული ადამიანები. მომწონს ის, რომ ეძებენ პრობლემებს და ცდილობენ მათ გადაჭრას. ჯგუფურ მუშაობას რაც შეეხება, ახლა ცოტა ყველა გადაჩვეული ვართ ამას, ნაკლებად შევნიშნე აი გუნდური მუშაობის პრინციპი, რასაც ქვია აი ეს ნამდვილად ვერ დავინახე დღეს, ალბათ დროთა განმავლობაში შევეჩვევით. რთულია იმდენად, რამდენადაც არიან ახალგაზრდები, რომლებმაც იციან რა მოეთხოვებათ, აი ვართ ახლები ჯერჯერობით ამ პროექტში, რომლებმაც არ ვიცით კონკრეტულად რას და ახლა ვნახოთ პირველ ნაბიჯებს და ვსწავლობთ ამას და მივეჩვევით ალბათ უფრო და უფრო აი მეორე მესამე შეხვედრა იქნება, ალბათ უკეთეს შედეგები იქნება, ზოგადად აი დღევანდელი დღით ძალიან ყოველდღიურად.